გამარჯობა თქვენ სტუდიარის ტელედისკუსიას უყურებთ. მე ნინო გელაშვილი ვარ. დღეს ჩვენ დევნილთა შემწეობის შესახებ ვისაუბრებთ. როგორც ცნობილია, მთავრობა განიხილავს იდეას, რომლის მიხედვითაც ბინით უზრუნველყოფილი იძულებით გადაადგილებული პირები დახმარების სახით 45 ლარს აღარ მიიღებენ, ხოლო მათ ვისაც ჯერ ბინა არ მიუღია, დევნილთა შემწეობასთან ერთად სოციალურ დახმარებას 60 ლარს მიიღებენ, რისი უფლებაც ამ დრომდე არ ჰქონდათ. სამინისტროს იდეას უკვე აკრიტიკებენ არასამთავრობო ორგანიზაციები და თავად იძულებით გადაადგილებული პირები, რა შენიშვნები აქვთ მათ და გაუმჯობესდება თუ არა დევნილთა მდგომარეობა, ამის გარკვევას შევეცდებით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრებთან. წარმოგიდგენთ ნუკრი მილორავას, საქველმოქმედო ჰუმანიტარულ ცენტრ აფხაზეთის აღმასრულებელ დირექტორს მარინა ფოჩხუას, იძულებით გადაადგილებულ ქალთა ასოციაცია თანხმობას თანადამფუძნებელს და ელიკო ბენდელიანს, ნაციონალიზმისა და კონფლიქტების კვლევის ინსტიტუტის თანამშრომელს. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობს დღეს ჩვენს გადაცემაში. ჩვენ ძალიან გვინდოდა, რომ დღეს სტუდიაში ყოფილიყო ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლთა სამინისტროს წარმომადგენელი. სამწუხაროდ მათ ამ ეტაპზე დისკუსიაში მონაწილეობისგან თავი შეიკავეს. ამიტომ მოგვიწევს, რომ დავეყრდნოთ მათ საჯარო განცხადებებს. სწორედ მინისტრის სოზარ სუბარის ინტერვიუდან ნაწყვეტით მინდა დავიწყოთ დღევანდელი დისკუსია და შემდეგ უკვე მოვისმენთ თქვენს მოსაზრებებს. ყველა იმ დევნილს, რომელსაც არ მიუღია ბინა სახელმწიფოსგან და აქვს 101,000 ქულაზე ნაკლები, მათ არა მხოლოდ 45 ლარი შეუნარჩუნდებათ, არამედ ერთდროულად ექნებათ უფლება მიიღონ სოციალურ დახმარება. დღეს დევნილი აკეთებს არჩევანს, ან იღებს მხოლოდ სოციალურს, ან მხოლოდ 45 ლარს. ისინი მიიღებენ ორივეს ერთად. ანუ წარმოიდგინეთ, თითოეული ადამიანი 60 ლარს პლუს 45 ლარი ან 50 ლარს პლუს 45 ლარი. იმის მიხედვით სოციალური სტრაპაკეტი აქვს. ეს მოგიხსენებათ გასამაგებაა პრაქტიკულად. ხოლო იმ დევნილებს, რომლებსაც სახელმწიფო ბინა მისცა, კეთილმოწყობილი ბინა, ოროთახიანი, სამოთახიანი, ერთოთახიანი თუ 4-ოთახიანი არ აქვს მნიშვნელობა სულადობის მიხედვით, ისინი გადავლენ ჩვეულებრივ სოციალურ პაკეტზე. შესაბამისად, ეს მოგცემს საშუალებას, რომ ეს 250 მილიონი ლარის მენეჯმენტი უფრო სწორად განხორციელდეს და ავაშენოთ წელიწადში არა 2000 ბინა, როგორც ახლა ავაშენებთ, არამედ 3 წლის განმავლობაში ავაშენოთ დაახლოებით 1 მილიონი კვადრატული მეტრი. ეს არის დაახლოებით 25-30,000 ბინა, რაც საშუალებას მოგცემს, რომ 3 წლის განმავლობაში ყველა გაჭირვებულმა დევნილმა მიიღოს საცხოვრებელი ბინა. ეს ნიშნავს, რომ არ დარჩება არც ერთი ნგრევადი ობიექტი, არ დარჩება არც ერთი დევნილი, რომელიც ქირით ცხოვრობს, არ დარჩება არც ერთი დევნილი, რომელიც ყოფილ ეგრეთ წოდებულ კომპაქტურ ჩასახლებებში ცხოვრობს, მიუხედავად იმისა, სახელმწიფო საკუთრებაში ეს კომპაქტური თუ კერძო საკუთრებაში და დარჩება დაახლოებით 20,000 დევნილი, რომელსაც სახელმწიფოსგან ბინა არ მიუღია, მაგრამ ისე არ უჭირთ როგორც დანარჩენ დევნილებს. ეს არის მეორე ეტაპი უკვე, ანუ პირველ ეტაპზე 25-30,000 დევნილი, დაახლოებით 20,000 დევნილი უკვე მომდევნო 3 წლის განმავლობაში და პრაქტიკულად ჩავთვალოთ, რომ ყველა დევნილი იქნება დაკმაყოფილებული. ქალბატონო ელიკო, ჩვენ ახლა ერთად მოვისმინეთ მინისტრის კომენტარი, რა იდეაც განიხილება ამ დროისთვის. როგორც ვიცით, ეს არ არის საბოლოო ვარიანტი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე სამინისტროს პოზიცია ეს არის. რას ფიქრობთ ამ იდეაზე? მოგესალმებით. ჩემი აზრით ეს იდეა, რომელიც შემოთავაზებულია სამინისტროს მიერ, არ ემსახურება იმ მიზანს, რომ დევნილების მდგომარეობა გაუმჯობესდეს და პირიქით ეს კიდევ უფრო გააუარესებს ისედაც მძიმე მდგომარეობას დევნილებისა, რადგან სამწუხაროდ დღემდე დევნილები ცხოვრობენ და უწევთ ცხოვრება საკმაოდ მძიმე სოციალურ პირობებში და ეს დახმარება ძალიან ბევრი მათგანისთვის არის სწორედ წყარო იმისათვის, რომ მათ სიცოცხლისათვის რაღაც აუცილებელი პირველადი მოხმარების ნივთები შეიძინონ და ამ დახმარების მოხსნა გამოიწვევს იმას, რომ ეს დევნილები უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩავარდებიან. დაზარალდება საკმაოდ დიდი ჯგუფი დევნილებისა, ყველაზე მრავალრიცხოვანი კატეგორია მოხდება ამ დახმარების გარეშე და მიმაჩნია, რომ შემოთავაზებული ვარიანტი ნამდვილად არ არის ის, რომელიც უნდა იქნეს მიღებული. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნუკრი, თქვენ იზიარებთ ქალბატონი ელიკოს პოზიციას. დიახ, რა თქმა უნდა, ვიზიარებთ უბრალოდ ვინაიდან ციფრებზე იყო საუბარი სიუჟეტში, მე უცებ გადავთვალე ახლა ბატონი სუზარის მიერ ნათქვამი ციფრები, რომ 25,000 ოჯახი 3 წელიწადში მიიღებს ბინას და დაახლოებით ვიცი რა იხარჯება თითო ბინის მშენებლობისთვის, ეს გამოვიდა დაახლოებით 9 მილიარდი ლარი.
ეს იმას ნიშნავს, რომ პრაქტიკულად 3 წლის განმავლობაში დევნილთა დახმარებებიდან დაზოგავენ 9 მილიარდ ლარს. ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ თუ 9 მილიარდი ლარი იხარჯებოდა დევნილებისთვის და დღეს სამწუხაროდ დევნილთა ზოგადი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა კვლავ ძალიან დაბალია სხვა მოსახლეობასთან შედარებით, ეხლა როცა ამ 9 მილიარდ ლარს ამოვიღებთ ჩვენ მათი ბიუჯეტებიდან და მათი ოჯახებიდან, ეს კიდევ უფრო გააღარიბებს დევნილთა ოჯახებს. რამოთუ დღეს ოფიციალური ინფორმაციით 26,000 დევნილია მხოლოდ, რომელსაც მინიმალური საარსებო შემოსავალი გააჩნია ეკონომიკური საქმიანობიდან მიღებული. ეს რაც იმას ნიშნავს, რომ დაახლოებით 240,000 დევნილს დღეს სამწუხაროდ მინიმალური 165 ლარი საარსებო კალათის შემოსავალიც კი არ გააჩნია და ამ რეფორმიდან გამომდინარე დაახლოებით 150,000 დევნილი ოჯახი ვერ მიიღებს დახმარებას, ვისაც მინიმალური შემოსავალი არ გააჩნია საკუთარი, ასე ვთქვათ, ოჯახის რჩენის. გასაგებია, ქალბატონო მარინა, რამდენად რეალურად გეჩვენებათ ის, რასაც ამბობს ბატონი მინისტრი, რომ ამ თანხებით მოხდება ძალიან მალე, რამდენიმე წელიწადში, ხო, 2-3 წელიწადში ბინებით სრულად უზრუნველყოფა, ყოველთვის პირველ ეტაპზე, ვისაც ამის საჭიროება აქვს. რამდენად რეალურია მათი არგუმენტები? მოგესალმებით. კიდეც მართლდება შემწეობის შეწყვეტა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში მინდა პატარა შესავალი გავაკეთო, ვიდრე ბატონი მინისტრის გამოსვლაზე გავაკეთებ კომენტარს. 2007 წლიდან ქვეყანაში ფუნქციონირებს არსებობს სტრატეგია, დევნილთა მიმართ სტრატეგია, რომელშიც წერია ორი ამოცანა. ერთი არის დაბრუნება და მეორე არის ღირსეული პირობების შექმნა დევნილებისთვის ადგილებზე, სადაც არიან. კითხვა არის შემდეგი, რამდენ დევნილს შეექმნა ღირსეული ცხოვრების პირობები აქ დევნილობის პერიოდში. ეს არის ძალიან მცირე ციფრი, 24 წლიანი დევნილობის გავლის მერე. ეხლა რასაც გვთავაზობს მინისტრი, ნაკლებად რეალურად მეჩვენება, თუმცა თავს შევიკავებდი ციფრებისგან და მათემატიკური გამოანგარიშებისგან. ერთადერთი ჩვენ გავაკეთეთ მცირე კვლევა, ჩვენ ორგანიზაციამ გააკეთა მცირე კვლევა, რომლის მიხედვითაც გამოჩნდა შეუსაბამობა ჩვენი და სამინისტროს მიერ მოწოდებულ ციფრებს შორის. ბატონმა მინისტრმა ბრძანა, რომ 100,000 კულაზე ნაკლები ვისაც აქვს დევნილებს, მიიღებათ, ვინც შეფასებულია და 100,000 კულაზე ნაკლები აქვს, მიიღებენ 60 + 45 ლარს. კითხვა მაქვს, როგორც ელიკომ თქვა, მსგავსი. ის, ვინც არ შეფასებულა საერთოდ, 273,000-ზე მეტი 74,000-მდე დევნილი არის რეგისტრირებული საქართველოში. შეფასებული რამდენია და 100,000 კულაზე ნაკლების გარდა რამდენია კიდევ შესაფასებელი? იმათ რა? ჩვენი მთავარი პრინციპი არ არის იმის, ჩვენ არა ვართ იმის მომხრე, რომ არანაირი რეფორმა არ უნდა მოხდეს. აბსოლუტურად ვეთანხმებით სამინისტროს, რომ რეფორმა უნდა მოხდეს, მაგრამ მთავარი პრინციპი რაც უნდა იყოს შენარჩუნებული, რეფორმამ არ უნდა დააზიანოს ადამიანები. რეფორმამ უნდა მოუტანოს სიკეთე და გააუმჯობესოს ძალიან დიდი უფრო მეტი რაოდენობა დევნილებისა, ვიდრე რომლებიც დაზარალდებიან. ამიტომ ეს არის მთავარი, დევნილები არ უნდა დაზარალდნენ რეფორმის შედეგად და აუცილებლად უნდა მოხდეს არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ლობირება ამ საკითხის ყველა ინსტანციაში. ან თქვენ ფიქრობთ, რომ ეს იდეა პირიქით დააზარალებს დევნილებს? მე ვფიქრობ, რომ იდეა არ არის მომზადებული. იდეა არ არის სწორი, იმიტომ რომ იმ მდგომარეობით, რაც არის, იმ ვარიანტით, როგორც არის ახლა შემოთავაზებული, ძალიან დიდი რაოდენობა დევნილების უსათუოდ დაზარალდება. დიდი მადლობა. საინტერესოა, რას ფიქრობენ თავად დევნილები. ჩვენი ჟურნალისტი დაინტერესდა, ასეთიანი იყო დევნილებთან სტუმრად და ის დაინტერესდა, რას ფიქრობენ ისინი სამინისტროს ინიციატივაზე. ახლა შეგვიძლია, რომ ერთად მოვისმინოთ მათი შეფასებები. ეს არის რაც არის ჩვენი საცხოვრებელი პრინციპში 12 კვადრატული მეტრია. აქ არის საძინებელიც, სასტუმრო ოთახიც ეს არის, სამზარეულოც ეს არის, ყველაფერი რაც არის საერთოდ ადამიანისთვის საჭირო ამ 12 კვადრატულ მეტრშია მოთავსებული და ესა გვაქვს სულ რაც გვაქვს.
პენსიონერი ვარ, თან მარტოხელა პენსიონერი ვარ, მაქვს 180 ლარი და 45 ლარი დახმარება და ვიცით რა, მაინც ჩემი ასაკის ადამიანს უფრო რაღაც ავადმყოფობები აწუხებს, წამლებზე ბევრი თანხა იხარჯება და თავისთავად მე მგონი უფრო მეტი დახმარება ჭირდება, მეტი ყურადღება. დევნილმა მე მგონი უნდა იგრძნოს რაღაც სახელმწიფოსგან დახმარება და თუ რაღაც ფართი აქვს და რაღაცას ფლობს, ეს უკვე მისი დამსახურებაა შრომის ამდენი წლის განმავლობაში თავისი ნაშრომით შეძენილი. როდესაც ყველაფერს დაკარგავდა, ნემსით რო დაიწყებ ცხოვრებას, მერე იქ ყველაფერი შეძენა რთულია. აი რა პერიოდი არ გავიარეთ და ეხლა რით ვარ ჩვენ რითი გავხდით მილიონრები და რითი ვართ ისეთი ხალხი რომ ჩვენ წაგვართვან აი ეს 45 ლარი რომელიც შეიძლება ერთი თავი წამალი გიყიდოს ამან. აი ნახონ რაში ვართ, როგორ ცხოვრობთ. მე მრცხვენია ამისი რომ ამას ვლაპარაკობ. ამას ვშლი და აქ მიდევს მესამედ. გინდა იჯერეთ, გინდა რა. ქალბატონო ელიკო, ჩვენ ახლა მოვისმინეთ თავად დევნილების მოსაზრებები, ისინი რა თქმა უნდა არ იზიარებენ სამინისტროს იდეას, რა თქმა უნდა მათ აქვს სურვილი რომ შეუნარჩუნეთ 45 ლარი, რადგან ამის საჭიროება აქვთ და ჩვენ ვნახეთ როგორ მძიმე პირობებში უწევთ მათ ცხოვრება, ეს კიდევ არ ასახავს შესაძლოა იმ მდგომარეობას, სადაც ისინი რეალურად ცხოვრობენ, არიან ოჯახები, სადაც კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაა. თუმცა მეორე მხრივ შესაძლოა ვიფიქროთ იმაზეც, რომ საჭიროა დევნილების ბინები უზრუნველყოფა და სამინისტროს ზოგადად ქვეყანას ბიუჯეტი აქვს შეზღუდული და რაღაცებზე მოუწევს უარის თქმა, რომ ბინებით ერთხელ სამუდამოდ იყვნენ ეს ადამიანები უზრუნველყოფილი. თქვენ თუ გაქვთ რაიმე ხედვა, როგორ შეიძლება სამინისტრომ მოახერხოს ის, რომ ბინებითაც უზრუნველყოს ეს ადამიანები და გარკვეული ფინანსური რესურსით შეუნარჩუნდეთ? რა თქმა უნდა, ჩვენ წლებია პრინციპში ვამბობთ და უმთავრესი, რასაც პირველ რიგში ვამბობთ, ეს არის, რომ დევნილები აუცილებლად უნდა დაკმაყოფილდნენ მუდმივი საცხოვრებელი ფართობით. ეგ არის პირველადი აუცილებლობა იმისათვის, რომ დევნილთა პირობები გაუთანაბრდეს ადგილობრივ მაცხოვრებელთა პირობებს და მათ კონდეთ სასტარტო შესაძლებლობა თუნდაც. როცა ჩვენ, რა თქმა უნდა, ვსაუბრობთ იმ ადამიანებზე, ვისაც საკმაოდ რთულ ვითარებაში ეუწევთ ყოფა დღემდე, ხშირად მესმის არგუმენტები რომ არიან დევნილები, რომლებიც არიან წარმატებულები, აქვთ შემოსავალი, დიახ ეს ესეა, რა თქმა უნდა, ყველა დევნილი არ არის სოციალურად ერთ მდგომარეობაში, თუმცა სამწუხაროდ საკმაოდ დიდი ნაწილი რჩება მძიმე მდგომარეობაში და რეფორმა არ უნდა იყოს მიმართული იმისკენ, რომ ყველა დაზარალდეს ამ მდგომარეობის შედეგად. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ სოციალური დახმარება, რომელიც გაიცემოდა მიზნობრივი სოციალური დახმარება, რეალურად ამით საკმაოდ მცირე რაოდენობა დევნილები სარგებლობდა. დაახლოებით 11%-ზე არის საუბარი. ხშირად დევნილები ვარს ამბობდნენ, რომ მაყურებლისთვის დევნილებს უწევდათ არჩევანი გაეკეთებინათ დევნილთა შემწეობას და სოციალურ დახმარებას შორის და ისინი არჩევდნენ დევნილთა შემწეობას. ეს რამოდენიმე მიზეზით იყო განპირობებული. ერთ-ერთი ეს იყო ის, რომ უფრო სტაბილურობის განცდა ჰქონდათ ამ 45 ლარით. მეორე ეს არ იყო დამოკიდებული, მათ შეეძლოთ ეკონომიური აქტივობა, ზოგადად საკმაოდ აქტიური ჯგუფია, დევნილთა ჯგუფი და ისინი მუდმივად ცდილობენ, რომ გაიმჯობესონ მათი მდგომარეობა და სოციალური სისტემაზე როცა ხარ მიბმული, შეიძლება ერთჯერად რაღაც დახმარების ფონზე მოგიხსნას ეს შემწეობა, ამიტომ სტაბილურობის განცდა დევნილებისთვის არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და დევნილთა შემწეობა სწორედ მათთვის იყო რაღაც სტაბილურობის გარანტი, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება რამე კონკრეტულ ხედვას, ბუნებრივია ესე არ შეიძლება რამე მზა რეცეპტი, ან მე, ან ვინმეს გქონდეს, ეს საჭიროებს აუცილებლად გარკვეულ მუშაობას, კვლევის ჩატარებას, დევნილთა საჭიროებების შესწავლას და მხოლოდ ამის შემდეგ შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ კონკრეტულ მოდელზე.
ძალიან დიდი მადლობა. ბატონო ნუკრი, ძალიან საინტერესოა, რომ აი ეს არსებული მოდელითაც არ იყვნენ დევნილები კმაყოფილი. ციტატას წავიკითხავ, რომ დევნილების 61% თვლის, რომ ყოველთვიური შემწეობა არ არის მათ საჭიროებებზე მორგებული. რეფორმა, რომელსაც ჩვენ გულისხმობდით და ჩვენთან ერთად საერთაშორისო ორგანიზაციების მოთხოვნა იყო სახელმწიფოს მიმართ, სწორედ გულისხმობდა იმას, რომ უნდა გაუმჯობესებულიყო როგორც სერვისები, ასევე თვითონ პროდუქტი, რასაც მიაწოდებდნენ დევნილს. რას ნიშნავს ეს? თქვენ ახლა აჩვენეთ თუ არ ვწდები ტექნიკური უნივერსიტეტის საერთო საცხოვრებელი, ხალბატონი გაბისკირია იყო, რომელმაც თქვა ასეთი რამ მოხდა ისეთი, რომ ჩვენ ახლა უცებ ჩავტვალეს მილიონერებად, ხო? 25 წლის განმავლობაში ეს ადამიანები ითვლებოდნენ ღარიბები და მათ ჰქონდათ დანიშნული შემწეობა. თქვენ ნახეთ რა პირობები აქვთ მათ დღეს, ანუ სახელმწიფომ რა პირობები გადასცა მას საკუთრებაში. ჩემის მხრივ ეს არის დანაშაული, როდესაც ადამიანს აძლევ თუნდაც უფასოდ ერთხელ სიმბოლოდ გადასცემ იმ ქონებას, სადაც ცხოვრება არის ამორალური ეს ერთი და მეორე ის აზიანებს მის ხვალინდელ დღეს. თუმცა საქმე თლადასი არ არის. რამ თუ სახელმწიფო ასევე აშენებს ახალ ფართებს, ახალ ჩასახლებებს, როგორიცაა ზუგდიდი, ბათუმი, ფოთი და ასე შემდგომ, ხვალინგი, სადაც ნამდვილად ძალიან კარგი პირობებია. ანუ სწორედ რეფორმა ითვალისწინებდა იმას ჩვენი მოთხოვნით, რომ გაუსაძლისი პირობებიდან დევნილები უნდა გამოსულიყვნენ და უნდა მომხდარიყო მათი გრძელვადიანი განსახლების, დასაქმებისა და საარსებო წყაროებისადმი ხელმისაწვდომობის პროგრამა. არა დევნილების, ანუ ერთი ჯიბიდან ამოღებული თანხით რაღაც მეორე საქმის კეთების ნაცვლად უნდა გაზრდილიყო კონტრიბუცია სახელმწიფოსი და საერთაშორისო ორგანიზაციების დევნილთა სფეროში. თუ დღემდე დევნილებისთვის იხარჯებოდა სახელმწიფოში 200 მილიონამდე ლარი ყოველწლიურად, რეფორმა 250 მილიონი არის დასახელებული რამდენიც. ხო, სხვადასხვა სამინისტროების კრებსით თანხას თუ მოვიტანთ, თანხმებით ასეა, მაგრამ მშენებლობებისათვის და ერთჯერადი ფულადი დახმარებისათვის ყოველთვიური იყო დაახლოებით 200 მილიონი ლარი. რეფორმა ითვალისწინებდა იმას, რომ გაზრდილიყო ეს ხარჯები ისე, რომ არ შეჩერებულიყო ის დახმარება, რომელიც დღეს არის. მე ქალბატონ ელიკოს ვეთანხმები იმაში, რომ ეს რეფორმა, რომელიც და ქალბატონ მარინამაც აღნიშნა, დაისტარტა, მოდით ასე ვთქვათ, რომელიც ასე ვთქვათ, გაპიარდა, პირველ რიგში არანაირ ინოვაციურს არ მოიცავს ეს ერთი. მეორე, ეს არ არის დაფუძნებული საჭიროებათა კვლევაზე, ან თუნდაც საერთაშორისო პოზიტიური გამოცდილების გადმოტანაზე და მორგებაზე საქართველოს რეალობაზე. მესამე, ეს შორს არის აქტიური კვალიფიციური ჩართულობისაგან და დევნილებს პრაქტიკულად არ მიუღიათ მონაწილეობა ამ რეფორმის შემუშავების პროცესში და მათ არანაირი წინადადებები ამ მიმართულებით არ მიუმართიათ სახელმწიფოსადმი და ბოლოს რაც მთავარია, შედეგი. ეს რეფორმა არის განწირული უშედეგობისათვის და ჩვენ გვაქვს იმის ინსტიტუციური მახსოვრობა დაახლოებით 25 წელია ვმუშაობთ ამ სფეროში და მთავრობა, როდესაც არასწორ ნაბიჯს დგამდა, დღემდე მოყოლებული, ჩვენ ყოველთვის მას ვეუბნეობდით, ვაფრთხილებდით და მოუწოდებდით მეტი სერიოზულობით, მეტი აკადემიურობით მიუდგეს ამ ტიპის საკითხებს. სამწუხაროდ დღეს ვხედავთ უკვე ტენდენციას, რომ სახელმწიფო კვლავ არის ორიენტირებული რაღაც ერთჯერად ეფექტზე, რომელიც ცოტა გრძელვადიან პირობებში შეიძლება გაუორმაგებს ამ ხარჯებს ახლა რომელიც დღეს არის. რამე თუ დევნილის ბიუჯეტიდან ყოველწლიურად აპირებენ 200 მილიონი ლარის ამოღებას და მე მინდა ერთი განცხადება გავაკეთო, არ ამგონია რომ მოეწონოს ეს ჩვენს ევროპელ პარტნიორებს, რამე თუ დევნილი თემი არის გარკვეული რისკის ქვეშ თემი, რომელმაც შეიძლება მიგრაციის ეს პროცესი დაიწყოს, როცა დევნილი ოჯახები ნახავენ, რომ გარანტირებული 200-250 ლარი, რომელიც შემოუდიოდათ ოჯახში ყოველთვიურად და ეს იყო მიმაგრებული ისეთ ფიქსირებულ გადასახადს, როგორც არის ელექტროენერგიის გადასახადი, როგორც არის ბუნებრივი აირის გადასახადი და სხვა გადასახადები, როცა ეს მათ მოაკლდებათ, დევნილთა მიგრაცია დაიწყება ევროპაში, სამსახურის ძებნის თვალსაზრისით და სწორედ იმ ჩვენს ასე ვთქვათ გრძელვადიან ინტეგრაციის პროცესს და უვიზო ლიბერალიზაციის პროცესს შეიძლება სწორედ ამან ხელი შეუშალოს. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ ჩართულობასთან ერთად კვლევები საფუძვლიანი შედეგზე ორიენტირებული უნდა განხორციელდეს. დიდი მადლობა. რამე
რამდენად ვიცი, თქვენ ხართ ჩართული ზუსტად სამინისტროსთან თანამშრომლობთ და ალბათ მიაწვით თქვენს ხედვას, თქვენს იდეებს და ამაზე ოდნავ მოგვიანებით შეგვიძლია ვისაუბროთ. გაბატონო მარინა, თქვენი აზრით, თქვენი შეფასებით, რა შემთხვევაში ჩათვლიდით სამინისტროს იდეას მისაღებად? თქვენ იზიარებდით როგორც ჩანს ბატონი ნუკრის მოსაზრებას, რომ ის ამბობდა, რომ საჭირო იყო მეტი კვლევა, სანამ ისინი ამ იდეას გააჟღერებდნენ. თუ შეიძლება რომ ცოტა განვავრცოთ, რა შემთხვევაში იქნებოდა სამინისტროს იდეა წარმატებული? მე აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ ნუკრის, რომ გაპიარებული არისო არასწორი ვერსია და გაპიარებული არის ვერსია, რომელიც დევნილებისთვის არ იქნება მისაღები. ვერც დავარქმევდი მეორე მხრივ გაპიარებას, იმიტომ რომ ის შეხვედრები, რაც გამართეს სამინისტროს წარმომადგენლებმა ერთეულ ჯგუფებთან, არ მოიცავს დევნილთა მთელ თემს. როგორც დევნილები ხალხის წარმომადგენლები არიან და ხალხი ბრძენია საერთოდ. აუცილებელია ხალხს დავეკითხოთ, იქნებ რაღაცა იდეები წამოვიდეს ისეთი, რომელიც აზრადაც არ მოდის, თუნდაც ძალიან გამოცდილ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ძალიან კარგად მომუშავე სამინისტროებს. ამიტომ ჩვენი მტკიცე-წმენა და გადაწყვეტილება აუცილებლად უნდა დავეკითხოთ ხალხს. დავეკითხოთ კი არა, გავაცნოთ, რას თავაზობს სახელმწიფო და ვიკითხოთ მათგანაც, რას ისურვებდნენ ისინი, რა იქნებოდა მათთვის მისაღები. როგორც წესი, ცუდი ამბავი უფრო ჩქარა ვრცელდება, ჭორი დამახინჯებული სახით ვრცელდება. სამწუხაროდ დევნილებში არის საკმაოდ ნეგატიური განწყობა ამ რეფორმის მიმართ. ერთი მხრივ იმიტომ, რომ საუბარია საერთოდ შეწყვეტაზე თანხის და მეორე მხრივ არა აქვთ ინფორმაცია რეალურად, რა მექანიზმებთანაა ეს დაკავშირებული, რა შედეგებთანაა დაკავშირებული, რამდენი ადამიანი დაკარგავს და რამდენი მიიღებს სარგებელს. არ მოხდეს ისე, რომ დიდი რაოდენობა დევნილების დაზარალდეს და მხოლოდ რაღაცა ნაწილი, მცირე ნაწილი იყოს უფრო მეტად უზრუნველყოფილი, ვიდრე ეხლა არის. ჩვენი სტუმრები დღეს, ვინც მონაწილეობთ ამ გადაცემაში, წლების განმავლობაში ხართ აქტიურად ჩართული ამ თემებს აქტიურად სწავლობთ. დღეს რამდენად ღია სამინისტრო თანამშრომლობისთვის და გაქვთ თუ არა საშუალება, რომ თქვენი იდეები გაუზიაროთ და რამდენად ღია არიან ისინი თქვენი იდეების მოსასმენად? დიახ, სამინისტროში ფუნქციონირებს სამუშაო ჯგუფი, სადაც შესაძლებლობა აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებსაც, მათ შორის ჩვენს ვიყოთ ჩართულები. ბუნებრივია ჩვენ ამ შეხვედრებზე, ვინც მონაწილეობს ის ადამიანები, აფიქსირებენ საკუთარ მოსაზრებებს, თუმცა რამდენად ეს მოსაზრებები იქნება გათვალისწინებული, მნიშვნელოვანი არის სწორედ ეს, იმიტომ რომ ჩვენ გამომდინარეობს სწორედ დევნილთა ინტერესებიდან და ვცდილობთ დევნილთა ხმა მივიტანოთ სამინისტრომდე. მნიშვნელოვანია აქვე აღვნიშნოთ ერთი ჯგუფი, ეს არის გალსში და ახალ გორში მცხოვრები ქართველი მოსახლეობა, დევნილი მოსახლეობა, რომლებიც რეალურად თუ ბოლო შემოთავაზებული ვერსია განხორციელება, დარჩებიან სრულად ყველანაირი შემწეობის გარეშე, რადგან ოკუპირებულ ტერიტორიაზე ვერ ხდება მათი სოციალური მდგომარეობის შეფასება. არის სხვა მსგავსი ჯგუფებიც, იგივე ძალიან რთულია კერძო სექტორში მცხოვრები დევნილების შეფასება, რადგან ისინი ხშირად ნათესავებთან ან ქირით ცხოვრობენ და ხდება სხვისი ქონების შეფასება, ანუ არის უამრავი სხვადასხვა ფაქტორი, რაც გასათვალისწინებელია და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ სამინისტროსთან, სამინისტროს წარმომადგენლებთან ჩვენი მოსაზრება ამ მიმართულებით დავაფიქსიროთ. ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს ჩვენს დისკუსიაში არ მონაწილეობენ სამინისტროს წარმომადგენლები და ბევრი კითხვა დარჩება ისევ პასუხგაუცემელი ალბათ გადაცემის შემდეგაც. თქვენ ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, შეუნარჩუნდებათ თუ არა, ასე ვთქვათ, ერთჯერადი დახმარებები ან გარკვეული შეღავათები, რითაც დევნილები აქამდე სარგებლობდნენ. ხომ არ გაქვთ ასეთი ინფორმაცია? დღეს ასეთი ცალკე რაღაც შეღავათები დევნილი თემისთვის არ არსებობს საქართველოში, ვიდრე არის ერთიანი სოციალური სისტემა, თუმცა დევნილთა და განსახლების სამინისტროს აქვს სპეციალური ფონდი, ერთჯერადი ფულადი დახმარების ფონდი და მე მინდა თქვენ ის თქვით რომ როგორია თანამშრომლობა და როგორია მონაწილეობა არასამთავრობო ორგანიზაციების, მე მინდა ვთქვა დევნილთა სამინისტროს, ასე ვთქვათ, სასახელოდ ის რომ გასულ წელს იყო ჩვენი რეკომენდაცია იმის თაობაზე, რომ ეს ერთჯერადი ფულადი დახმარებები კომისიას მიერ ყოფილიყო განხილული სპეციალური კრიტერიუმის შესაბამისად და ჩვენ სამუშაო ჯგუფებში ვიმუშავეთ სამინისტროსთან. სულ რაღაც რამოდენიმე დღის წინ უკვე გამოქვეყნდა კანონპროექტი, სადაც დევნილთა სამინისტრომ შეიმუშავა და დაამტკიცა კრიტერიუმები, რის მიხედვით მოხდება დევნილებისათვის ერთჯერადი ფულადი დახმარება. სხვა ტიპის რამე პროექტები ცალკე დევნილებისათვის საქართველოში აღარ არსებობს ბოლო წლების განმავლობაში, ის ინტეგრირებულია ცენტრალურ რეფერალურ პროექტებში და შესაბამისად დევნილები პრინციპში არაფერს აღარ დაკარგავენ
ჭამავენ იმის გამო რომ თქვათ ისინი ახლა დევნილის ასე ვთქვათ ამ დახმარებას ვერ მიიღებენ. რაც შეეხება სტატუსთან დაკავშირებულ საკითხს, ეს რეფორმა სტატუსს არ ეხება. ყველა დევნილი, დიახ, ყველა დევნილი და მისი ოჯახის წევრი ექვემდებარება პრინციპით, ანუ ვთქვათ საოჯახო ხის დაშლით იქნება დევნილი, ვისაც ამის სურვილი ექნება, ვისაც სურვილი აღარ ექნება, ბუნებრივია ის დევნილი დღესაც არ არის. გასაგებია. ჩვენ ასევე დავინტერესდით არადევნილი მოსახლეობის მოსაზრებით, რადგან ბიუჯეტი უსება თითოეული ადამიანის შემოსავლებიდან და საინტერესოა რას ფიქრობენ ეს ადამიანები, უნდა შეწყდეს თუ არა დევნილებისთვის 45-იან შემწეობის გადახდა მას შემდეგ, რაც ისინი ბინებით იქნებიან უზრუნველყოფილი, ახლა შეგვიძლია რომ მოვისმინოთ მათი მოსაზრებები. დევნილები, რომლებსაც 100,000 ქულაზე მეტი ექნებათ, ვეღარ მიიღებენ დევნილობის შემწეობას. თქვენი აზრით ამდენ სამართლიანი? კრიტერიუმები არ ვიცი ქულებირის მიხედვით იწერება და ასე რომ ზუსტი პასუხი არ მაქვს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ზოგადად დევნილებმა უნდა მიიღონ. ჩემი აზრით, ყველამ უნდა მიიღოს დახმარება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ გადაიტანეს და ბევრი რამ დაკარგეს. თუ ოჯახს არ აქვს დაუცველი სტატუსი და მას შეუძლია საკუთარ თავს უზრუნველყოს ფინანსურად, არ მგონია სახელმწიფომ ფული უხადოს. ისინი მაინც დევნილები არიან, არ აქვს მშობლობა სახლი აქვს თუ არა და მათ ეკუთვნით ეს დახმარება. ალბათ არ არის სამართლიანი, იმიტომ რომ ყველა ღონე უნდა ვიხმაროთ, რომ ეს ხალხი გაბინავდეს, კარგად იყოს და ცხოვრება გააგრძელოს. ნუ ახლა რასაკვირველია, ყველა ერთიან მდგომარეობაში არ არის, მაგრამ ესენი ცდილობენ, რომ რაც შეიძლება მეც მოუხსნან ეს დახმარება, რომ ამითი ბიუჯეტში რაღაცა შეღავათი იგზნონ. პირველ რიგში იმ ხალხს ის უნდა აუნაზღაურონ, რაც დაკარგეს, ალბათ, ჩემი აზრით. და მე დანარჩენი უკვე დანარჩენს ნამდვილად ვერ გეტყვით, მაგრამ რაც დაკარგეს, ის ალბათ უნდა აუნაზღაურონ. ეს რა თქმა უნდა არის სამართლიანი, იმიტომ რომ მათ შორის მეც ვარ, დევნილების სტატუსის მქონე და ჩემი აზრით, ჩემნაირი პირები და ის პირები, ვისაც აქვს შესაძლებლობა, რომ თქვა სხვა რაღაცით იშინონ თავი და აქვთ მათ ქონება მაგალითად და თუ 100,000 ქულაზე მეტი ექნება, რა თქმა უნდა სახელმწიფო მათ არ უნდა დაეხმაროს. თქვენ ძალიან საინტერესო პასუხები მივიღეთ. ჩვენ რა თქმა უნდა არ გვაქვს იმაზე პრეტენზია, რომ ეს რაღაც სოციოლოგიური გამოკითხვის ფორმას ატარებს, ეს იყო უბრალოდ შემთხვევით შერჩევის პრინციპით ჩვენ გავაჩერეთ ქუჩაში მოქალაქეები და ვკითხეთ. ყველა მოქალაქემ, ყველა რესპონდენტმა გითხრა, რომ არ უნდა შეუწყდეთ დახმარება გარდა ერთისა, რომელიც თავად იყო დევნილის სტატუსის მქონე. მას ჰქონდა მოსაზრება, რომ როდესაც ადამიანს აქვს საკმარისი შემოსავალი, რომ თავი ირჩინოს, მან აღარ უნდა მიიღოს ეს შემწეობა. რას ფიქრობთ მოქალაქეების პოზიციაზე და განსაკუთრებით ამ ბიჭის პოზიციაზე? ლოგიკასთან ძალიან ახლოს არის ეს ბიჭი, რასაც ფიქრობს. ჩვენ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია ვართ გაერთიანებული რაღაცა სამუშაო ხვდებით რეჟიმში ერთმანეთს და ვცდილობთ შევიმუშაოთ რაღაცა კონცეფცია პირველ რიგში დევნილთა აზრის გამოსაკვლევად, ეგრეთ წოდებული ფოკუს ჯგუფების მოწყობის სახით და მეორე მხრივ რაღაცა ყველასთვის მისაღები მოდელის ან შეიძლება იდეის შესათავაზებლად სამინისტროსთვის, რომ შემსუბუქდეს ის ჩვენი აზრით საშიში შედეგები, რაც შეიძლება მოიტანოს ამ რეფორმამ. ერთ-ერთი ვარიანტი ნამდვილად იყო მაშინ დისკუსიის თემა, საარსებო მინიმუმზე იქნებ ორჯერ მეტი რაოდენობის შემოსავალი, ვისაც აქვს, იქნებ დაწევა იმ მინიმუმის, რაც არის ეხლა მოქმედი 1250 ლარზე ნაკლები რო კონდეს რაღაცა რაოდენობამდე. ანუ ეს არის თემები, რომელიც დისკუსიისთვის შეიძლება იყოს დისკუსიის თემად გამოდგეს, მაგრამ ისევ ვიმეორებ, ჩვენ აუცილებლად უნდა გავიგოთ დევნილთა აზრი. ჩვენ აუცილებლად უნდა შევთავაზოთ ის მოდელი ან ის იდეა, რაც არ დააზარალებს დევნილებს. მთავარი პრინციპი უნდა იყოს შენარჩუნებული ამით. ჩვენი ორგანიზაცია ქალთა ასოციაცია თანხმობა ერთი მხრივ და
ამ საკონსულტაციო საბჭოში შემავალი სხვა ორგანიზაციებიც ვახდათ მუდმივად ლობირებას ამ თემის აქტუალიზაციას. დღეს მაგალითად ჩვენი ორგანიზაციის ერთი წარმომადგენელი არის 1325-ის საკონსულტაციო საბჭოში, სადაც ასევე აქტუალიზაციას მოახდენს ამ თემის, იმიტომ რომ ამ რეფორმის შედეგად ისევ დაზარალდებიან ქალები, ბავშვები და მოხუცები, მათ შორის, სხვა დევნილებს შორის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ინსტანციაზე, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ადგილობრივ საჯარო სამსახურებში, ყველგან სადაც ხელი მიუწვდება თითოეულ ჩვენთაგანს, მოახდინოს ამ თემის აქტუალიზაცია. საჭირო არის შემუშავდეს მოდელი, რომელიც არ დააზარალებს დევნილებს. ბატონო ნუკრი, თქვენ რამდენად სამართლიანად მიიჩნევთ იმას, რომ დევნილს მაგალითად რომსაც აქვს 500-600 ლარი ხელფასი აქვს, ასევე ბინა მიღებული სახელმწიფოსგან, მაინც იღებს დღეს მოქმედი სისტემით 45 ლარიან შემწეობას. რეალობას რომ გავუსწოროთ თვარი, დღეს საქართველოში ძალიან ბევრ ადამიანს აქვს არადევნილს ეს ხელფასი და მათ საკმაოდ მძიმე პირობებშიც უწევთ მუშაობა, რომ აი ეს ხელფასი მიიღონ როგორმე, ასე რომ ითვლება მეტნაკლებად ნორმალურ ხელფასად, ხო, საქართველოში თითქმის. აი ამ შემთხვევაში რამდენად სამართლიანია რომ მათ კვლავ მიიღონ ეს შემწეობა. ეს არის სახელმწიფოს პოლიტიკური ნება, რომელიც დეკლარირება მან მოახდინა მას შემდგომ, რაც საზოგადოება გახდა დევნილი. დევნილობა ეს არ ნიშნავს სოციალურ, ასე ვთქვათ, რაღაც საჭიროებას, ან სოციალურ რაღაც ვთქვათ, ისეთ დაბიო ფენას, რომელსაც ჭირდება რაღაც მხარდაჭერა, ხო? განსაკუთრებული საჭიროებები მაინც აქვთ, ხო? ეს მიბმულია ახალ სიტუაციაში უწევთ შეგუება და ცხოვრების დაწყება. სწორედ ამიტომ ვამბობ, რომ საერთაშორისო პრინციპები დევნილთა ინტეგრაციის საკითხებს, როდესაც იხილავს, ის რამოდენიმე საფეხურიანი სისტემით აფასებს დევნილის ინტეგრირებულობას თუ არა. ის რომ მხოლოდ ბინა მიიღო დევნილმა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის არის ინტეგრირებული საზოგადოებაში. ძალიან ბევრი ინსტრუმენტები არსებობს იმისი, რომ დააკვირდნენ, არის თუ არა დევნილი ინტეგრირებული და კომფორტული იმ საზოგადოებაში და იმ ჯგუფში, სადაც მას ძალით მოუწია, ასე ვთქვათ, ყოფნა. ეს არის ხელმისაწვდომობა სერვისებზე, ეს არის ჩართულობა პოლიტიკურ პროცესებში, ეს არის საკუთარი ნების გამოხატვა. სამწუხაროდ, აი ამ კრიტერიუმებში დევნილები ყველგან არიან დაბალ პოზიციებზე. რა არის გამომწვევი მიზეზი, რატომ დადგა საკითხი ზოგადად, რომ მოუხსნათ ეს დახმარება. ხალბაი ახალგაზრდა გოგონა იყო მარიამი, რომელმაც ძალიან კარგად თქვა ისეთი რამ, რომელიც აი რეფორმის სამუშაო ჯგუფში ბევრს არც კი დაბადია აზრად. რას ნიშნავს ეს 100.000 ქულა? აი 100.000 ქულის დაბლა ვინც არის, მათ ვუნარჩუნებთ. ეს 100.000 ქულა რა არის? აი 5 კილოგრამი პომიდორი და ვთქვა 10 კილოგრამი კარტოფილი, თუ რა? არავინ არ იცის, იმიტომ რომ 100.000 ქულა არ ნიშნავს 165 ლარს, ანუ მინიმალურ საარსებო კალათას. აქედან გამომდინარე, როდესაც რაღაცა კრიტერიუმს ვაყენებთ, რა არის ეს 100.000 ქულა? მე გეუბნებით, რომ სტატისტიკურად ოფიციალური სტრუქტურებიდან მხოლოდ 26.000 დევნილს აქვს მინიმალური საარსებო კალათაზე ზევით შემოსავალი. ესე იგი გამოდის, რომ 240.000-ზე მეტი დევნილი დღეს მინიმალურ შემოსავლითაც კი არ არის, ხო? აი, რამ დაბადა ეს იდეა, რომ მოდით ახლა ჩვენ დავუტოვოთ 70.000 და 200.000 ეს თანხა წავართვათ. 26.000 დევნილთან დაკავშირებით შეიძლება ვისაუბროთ. მათ სჭირდებათ ეს თანხა თუ არა, იმიტომ რომ მინიმალური საარსებო კალათის შემოსავალი თუ სულზე ამ ადამიანებს აქვთ. მოდით შევისწავლოთ ეს ოჯახები და ვთქვათ, რომ აი ვისაც უფიქსირდება 165 ლარზე ზევით, აი მათ სჭირდებათ თუ არა ეს თანხა. მე ამაში ვეთანხმები. თუ მათ დაუდგინდა რომ არ სჭირდება, ისე როგორც ჩემს ოჯახს არ სჭირდება და ჩემი ოჯახის კიდევ რამოდენიმე წევრს და ჩვენ არ ვიღებთ ამ თანხას, იმიტომ რომ დღევანდელი ასე ვთქვათ ლიმიტით ჩვენ იმაზე მეტი შემოსავალი გვაქვს, ჩვენ არც გვაქვს ამაზე პრეტენზია, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც პრეტენზიას გამოსთქვამენ. აი მე ძალიან კარგი კადრი დავინახე ასევე მამაკაცის, რომელმაც პირდაპირ თქვა ასეთი რამ, რომ ეს ადამიანები არიან დევნილები და ჩვენ აი რა გავაკეთეთ, ის ქალბატონი, რომელიც გაბისკირია გამოჩნდა, შეიძლება ითქვას, რომ ეს ადამიანი ახლა არის ინტეგრირებული. ამ ადამიანს შესაძლებელია სოხუმში ორსართულიანი სახლი ჰქონდა და გარემო, სადაც მისი ნათესავები მეგობრები და სამსახური ჰქონდა. ეს ქალბატონი დღეს არის უსამსახუროდ, მას არ აქვს სოციალური კავშირები და გარემო და ცხოვრობს იმ ერთ ოთახში, რომელსაც ხან გამოიღებს ამას გასკურას და იქ დადგამს რაღაც ყუთს ტანსაცმლებისას, ზამთარში გააქვს, იმიტომ რომ ადგილი არ აქვს, რომ ვთქვათ, რა ვიცი ახლა სხვა რაღაც სამეურნეო ოპერაციები ჩაიტაროს თავისი ოჯახისთვის. აქედან გამომდინარე, ჩემი პოზიცია არის, რომ სწორედ აი ამ ადამიანებს უნდა მოусმინონ უპირველეს ყოვლისა იმ სამუშაო ჯგუფის წევრებმა, რომელიც აი ამ ტიპის რეფორმებს ამუშავებს. მე მაგ განცდა, რომ ისინი ამ ადამიანებს არ უსმენენ. არც დევნილებს და სხვათა შორისაც ადგილობრივებს, ანუ არადევნილ
დევნილებს, რომელთა დამოკიდებულება არის აი ესეთი პატრიოტული, მამულიშვილური და თანაგრძნობითი, ხა, რაც მე ვნახე. ისურვებ ამის დემონსტრირება გვინდა ჩვენ, რომ საზოგადოება სხვანაირად უყურებს ამ პრობლემას და რეფორმის ჯგუფი სხვანაირად უყურებს ამ რეფორმას. თუ შეიძლება საჯარო სტრუქტურიდან მიღებული ინფორმაციით საქართველოს მასშტაბით დანარჩენი საქართველოს მოსახლეობის 45%-მა მიმართა სოციალურ სამსახურს იმისთვის, რომ შეფასებულიყო ეს 100,000 და მასზე ნაკლები კულა მიიღო. დევნილების მხოლოდ 26%-ს აქვს მიმართული. დანარჩენი არ არის შეფასებული. ამის მიზეზი პრინციპში აგვიხსნა ქალბატონმა ელიკომ, რადგან მათ უწევთ არჩევანი გააკეთონ დევნის შემწეობასა და სოციალურ შემწეობას შორის ისინი არჩევენ. 26%-ს აქვს მიმართული საერთოდ შესაფასებლად. დანარჩენს არც აქვს არ მისულან ამ სამსახურში იმისთვის, რომ მათ მინიჭებულ შეიძლება. ხო, ოღონდ ჩვენ არ ვიცით. საინტერესოა, რამდენ მასშტაბურია ეს პრობლემა, რომ შემწეობას იღებენ ადამიანები, ვისაც ამის საჭიროება არ აქვთ. რაღაც მექანიზმებით შესაძლოა შემოსავლების დამალვით, ან თუნდაც მეორე თაობის დევნილებს შეიძლება ეს ეხებოდეს, თქვათ, როდესაც შვილები იღებენ შემწეობას. როგორც უკვე ვახსენეთ, არის გარკვეული ეს ახალი, როცა იქნა ბოლო შესწორება, ეს არის 1250 ლარზე მეტი შემოსავალი, ვისაც აქვს არ იღებს ამ დახმარებას. ამაზე პრინციპში არც კი მსმენია, რომ ვინმეს ეს გაეპროტესტებინა, გარკვეულწილად საკმაოდ გაგებით შეხვდა ამას დევნილი საზოგადოება და მიიღო ეს. ანუ ეს გარკვეული მექანიზმი არის იმისი, რომ არ მიიღოს იმ ადამიანებმა, ვისაც მაღალი ანაზღაურება აქვს. ის რომ ვიღაცას არ ჭირდება და ღებულობს მუდმივად არის ამაზე საუბარი, თუმცა ნუკრიმაც ახსენა, დევნილის სტატუსი ეს არის პოლიტიკური სტატუსი და ამაზე არის მიბმული გარკვეული ბენეფიტი. შეიძლება ეს 45 ლარი არ არის ის თანხა, რაზეც შეიძლება ოჯახმა იცხოვროს, თუმცა დევნილები ეს არის სახელმწიფოს მხრიდან დევნილთა მიმართ გარკვეული კომპენსირება იმისი, რომ ისინი ვერ უზრუნველყოფენ იმას, რომ ეს ადამიანები დაბრუნდნენ საკუთარ სახლში. ანუ ისინი არიან დაზარალებული, სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს, რომ ისინი დააბრუნოს მათ საცხოვრებელში და ეს იყო სახელმწიფოს ნება, რომ გარკვეულწილად ეს ძალიან მინიმალისტური სიმბოლური თანხით გამოეხატა ის, რომ ეს ადამიანები არიან დაზარალებული. ძალიან ბევრი დევნილი ამას სწორედ ესე აღიქვამს და მე ვიცი ეს კონკრეტული მაგალითების განხილვა, რა თქმა უნდა, შორს წაგვიყვანს. შეიძლება მას არ ჭირდება, მაგრამ მის ნათესავ დევნილს უჭირს და მას მისცა ეს თანხა. ანუ ამის გამოკვლევა, რა თქმა უნდა, რთულია ესე რომ ვთქვათ, რომ ვიღაცას არ ჭირდება და იღებს. ზუსტად ამიტომ ამბობთ, რომ ეს საჭიროებს კვლევას. და კვლევის საგანია. რაც შეეხება სოციალურ სტატუსის არ მიმართვას, სოციალურ დახმარებას კიდე სხვა ბენეფიტები აქვს და ის, რომ დევნილებს არ მიუმართავთ ამისათვის, ეს სწორედ საინტერესოა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მგონია, რომ არის გარკვეული უნდობლობა სოციალური სისტემის შეფასების მიმართ. ძალიან სწორად იყო აღნიშნული კრიტერიუმებზე. ჩვენ დავინტერესდით და სამწუხაროდ, როცა ამბობენ ამ ახალ მოდელზე, კრიტერიუმებში გათვალისწინება დევნილთა განსაკუთრებით საჭიროებების ვერ მოხდება, იმიტომ რომ ეს არის უკვე შემუშავებული სისტემა და ჯანდაცვის სამინისტროს პოზიცია, როგორც ჩვენ ვიცით, არ არის შესაძლებელი, რომ სოციალური შეფასების სისტემაში, როცა მოხდება დევნილთა შეფასება, გარკვეული კრიტერიუმები დაემატოს, რაღაც განსხვავებულად მოხდეს მათი შეფასება. ანუ ბევრი კითხვის ნიშანი არის ამ შემთხვევაში და იმის თქმა, ვის ჭირდება და ვის არ ჭირდება ამის თანხმა, ბუნებრივია ზეპირად არის ძალიან რთული. არსებობს ეს გარკვეული, მე არ ვიცი ეს თანხის რაოდენობა 1250 ლარი საიდან მოვიდა თავის დროზე, თუმცა ეს არის გარკვეული ზუსტად ზღვარი იყო, რაც მაშინ იქნა შეთავაზებული. და დღეს სოციალურზე გადასვლა არ ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ იმას მოიხსნება, ვისაც ეს არ ჭირდება. ანუ როგორც უკვე ჩვენ აქ აღვნიშნეთ, რეალურად ამ რეფორმით დაზარალდება ძალიან ბევრი ის ადამიანი, ვისაც ნამდვილად ჭირდება ეს და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანიც კი არის მათთვის. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს უახლოვდება და შევაჯამოთ გარკვეულწილად ეს თემა. ბატონო ნუკრი, თქვენ ჩართული ხართ თანამშრომლობთ სამინისტროსთან. მუშაობთ თუ არა რაიმე იდეაზე, რაც უნდა მიაწოდოთ სამინისტროს და შეგიძლიათ თუ არა, რომ დღეს ეს იდეა გაგვიზიაროთ ჩვენ? დიახ, ჩვენ და ასევე სხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, ვინც მუშაობენ დევნილთა საკითხებზე წლების განმავლობაში, არიან სამინისტროსთან კომუნიკაციის რეჟიმში. სამეთვალყურეო საბჭო, რომელიც შედგება დევნილთა სამინისტროსთან არსებულია და შედგება საერთაშორისო დონორი ორგანიზაციებისაგან, ასევე არიან სამინისტროს წარმომადგენლები. ჩვენ მათ, რა თქმა უნდა, იდეებს, ჩვენს პოზიციებს ვაცნობთ, თუმცა ჩვენ კატეგორიული წინააღმდეგი ვართ რაიმე სახის ალტერნატიული რეფორმის შეთავაზების, იმიტომ რომ ის რესურსი
რესურსები, რომელიც სჭირდება ჩვენი ხედვით რეფორმის განხორციელებას, სჭირდება წინასწარი რესურსების სერიოზული, ასე ვთქვათ, ათვისება და ხარჯვა იმისათვის, რომ რეფორმა იყოს კვალიფიციური, დაფუძნებული კვლევაზე და გრძელვადიანი შედეგების. ამის რესურსი არასამთავრობო ორგანიზაციებს არ აქვს და არც ამის ამბიცია გაქვს ჩვენ. ჩვენი მთავარი მიდგომა არის, რომ ჩვენ შემოშავოთ ის პოლიტიკა და ის პრინციპები, რაზეც უნდა იყოს აგებული ეს რეფორმა. არასამთავრობო ორგანიზაციები, ვინც ვართ ჩვენ ქსელის წევრი ორგანიზაციები, ეხლაც ვართ ერთმანეთთან კომუნიკაციის პროცესში, ადვოკატირების კამპანია იქნება აუცილებლი შესაბამისი კონფერენცია, სადაც მიიღეს მონაწილეობას ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები და ჩვენ შევეცდებით ჩამოვიყალიბოთ პოლიტიკისა და პრინციპების ნუსხა, რომელსაც შევთავაზებთ სამინისტროს და ვეტყვით. გაითვალისწინებს თუ არ გაითვალისწინებს სამინისტრო, ეს უკვე არის მისი განსახორციელებელი და მისი დაგაგზავნილი, რამე თუ ეს უნდა გავიდეს მთავრობის ხომაზე, შემდგომ უნდა გავიდეს პარლამენტში ცვლილებები და ეს არის პროცესი, რომელიც საზოგადოებრივი მაღალი ინტერესის გარეშე ვეღარ დარჩება. ჩვენ ეხლა ამ ეტაპზე ხელს ვუწყობთ სამინისტროს, რომ მას რეალური ინფორმაცია ჰქონდეს და სწორედ ეს ინტერვიუები, რომელიც აქ არის, ჩვენი პოზიციას დაახლოებით უბრალოდ ისაა, რაც ვთქვათ, აი აქვს საზოგადოებას. ქალთა მარინა, თუ შეიძლება შევაჯამოთ დღევანდელი თემა, რაზეც ვისაუბრეთ, თქვენ გაუზიარებთ თუ არა სამინისტროს თქვენს მოსაზრებებს და როგორ ფიქრობთ, აი რა არის ძირითადი, რაც უნდა შეცვალოს სამინისტრო, იმისათვის რომ წარმატებით იმუშაოს რეფორმა? ჩვენი ორგანიზაციაც ბატონი ნუკრი როგორც ბრძანებს, ასევე მონაწილეობს იმ ჯგუფებში, რომელიც სამინისტროს უდაოდ ძალიან წარმატებული პროექტია, როდესაც არის საშუალება კომუნიკაციის. ნამდვილად დამამშვიდებელია ის, რომ სამართალყორო საბჭოს ჯერ არ მიუღია არანაირი გადაწყვეტილება. ეს იძლევა იმის იმედს, რომ შეთავაზებები, რომლებიც იქნება ჩვენგან წამოსული და სხვა დაინტერესებული მხარეებისგან წამოსული, ნამდვილად იქნება გათვალისწინებული, იმედს ვიტოვებთ ამისას ყოველ შემთხვევაში და არასამთავრობოებს გეგმავთ უახლოეს მომავალში რაღაცა შედეგები, ამ ფოკუს ჯგუფების შედეგები, ანუ ხმა ხალხისგან წამოვიდეს და მივაწოდოთ სამინისტროს იმისთვის, რომ გათვალისწინებული იყოს უსათუოდ. ყველაზე მთავარი პრინციპი, არ დაზიანდნენ დევნილები. ძალიან დიდი მადლობა. რამეს ხომ არ დაამატებდით, ქალბატონო ელიკო და როგორ ფიქრობთ, ანუ გაგვთ თუ არა იმედი, რომ რაიმეს შეცვლის სამინისტრო? პირველი მინდა აღვნიშნო, რომ ნამდვილად მნიშვნელოვანია, რომ სამინისტრო არ ჩქარობს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჩვენ გქონდეს გარკვეული დრო ჩვენს და დევნილებსაც იმისათვის, რომ დააფიქსირონ საკუთარი პოზიცია, ჩვენ მაქსიმალურად ვართ მონდომებული, მოტივირებული იმისათვის, რომ თითოეულ დევნილთან მივიდეთ და გავიგოთ მათი მოსაზრება და ეს მოსაზრებების შემდეგ მივაწოდოთ გადაწყვეტილების მიმღებ ადამიანებს და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ეს იქნება გათვალისწინებული. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ დევნილთა უფლებები დავიცვათ და გათვალისწინებული იყოს მათი ინტერესები. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთვის დევნილთა მდგომარეობა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ხშირად ვამზადებთ ამ საკითხებზე დისკუსიას. მე დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალში, როდესაც მსგავს თემას განვიხილავთ, სამინისტროს წარმომადგენლებით შემოგვიერთდებიან და უფრო ინფორმირებული იქნება გადაცემა თავად დევნილებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მოსახლეობის, როგორც დევნილი, ასევე არადევნილი მოსახლეობის მოსაზრებები ამ თემაზე. გამოგვეხმაურეთ ჩვენს Facebook გვერდზე. მე მომავალ შეხვედრამდე გებრუნდებით ნახვამდის.